لازقة لازقة. ها هي صار لي عادي شوف لك لازقة. بس أنا أقلي هاي. أنا أقلي سيأتون هاي سيأتون مرة لازقة. როგორც ეს აგათი ქორე რო გადის, ამის შემდეგ ის გადაგვიდა. აა ეგ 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 რო არის ახლა ეს სახლი რომ მოსჭანს, აი რა გაგერებს. ამის შემდეგ ან ლაზიკა. თუ არა ის ის ამის იქი ის არის ანაგლის ტერიტორია. ანაგლა ქალაქია. არა ლაზიკა შეიძლება ლაზიკამ პრობლემის შეობის შემოვა მიდის და ათაჯერ რო გააცროს ანაგლიას და ის ეს ქალაქი გახდა. აა ვალაზდეთ. გაწავა. დაწყებული ამ შენობებია, რა კარგად ვიეს აქ ხო გადაბა რამბავია, ერთი მეორე მესამე ყოველ დღე გულსაც უხარია, სულსაც უხარია, ჩვენატო რომ მოხვალ, ამაზე უკეთეს რა გინდა გასულას? აა ყველაფერს აკეთებს ეს გას. რა გინდა? აქ კაცი შვილი ვერ გაიბრი და ხარ. ახლა ჩვენ იხვებს იმაზე ბატებზე ნადრობდით. ახლა ბატები კი არა ქალაქია. ამაზე უკეთეს რა არის? ძალიან კარგია. სამასალა ჯობია გასულ. აა ეგერს ვაი თამზეო ჩემო ბატონო, თუ გინდა ახალზე გაძლი თამზეო და რა გინდა? ხალხი მეორე ხალხი და მე რა ჩემი ისა სული და გული რა გულა და სულა რომ მას ხორმას ხელიაო. ხო, ასე აა მონა ასე თუ ისე ყველაფერი გარდამოვარდა. მერე ვნახოთ, მერე. აა ასე ხდება ყველა. აკ ჯუმბერ? მეგონია. მუშა დაგლეხი გას. დაგნევარ არის კარგი ხორმის, ასენება კარგია. მე მგონია ასე. ასენებს ხალხის მის კარტაკესებს ამას დაჯებია. ამ ხალხში ფილმა მომავალმა თავმა დაისხოროს. ასე მგონია მე. რიცარიც ჯერა ვინ ჩამოვა ესე დაალეთ. ასეთი ლაპარაკი არ იყო. მე ყველას ყველაფერს ვაშინებდო ქართველებისთვის. ასე ლაპარაკო თქვენს უსმენ და ჩვენს უსმენ და ჩვენ ჯერა იმის. ჯერა 100% ჯერა.